ძალიან კარგია, რომ ადამიანს კონდეს შესაძლებლობა განმარტოებისა და აი ამ ყველაფერზე ფიქრის. მე არაერთხელ მომიყოლია ზეგი ახალგაზრდა ვიჭის ამბავი, რომელსაც სნეული მამა ხავდა და мама გარდაცვალების პირას იყო, რომ თხოვა ჩემს ოთახში შემოდი ხოლმე 40 დღის განმავლობაში, რომ გარდავიცვლებიო და ამანაც თანხმობა მისცა, კიო შემოვალო, თუმცა ვერ ხდება ისთვის უნდა შევიდეს და ყოველდღურად მამის თხოვნის ამ 15-15-წუთით შედის იმ ოთახში, დაჯდება და მე თავის გზას აგრძელებ და რო გავიდა 40 დღე, მე მიხვდა ანუ იმ 15-15-წუთიანმა დაფიქრებებმა ბევრი რამე ასწავლა ამ განმარტოებით დაფიქრებებ. ბევრი რამე ასწავლა ამ ჭაბუკსმა. რა აზრი აქვს ადამიანის სიცოცხლეს? თუ ამ წუთისოფელშიც არაფერი არ რჩება, მიწა და მიწად მიიქცევა ისევ ადამიანი და თუ იქითაც არაფერი არ არსებობს. ამიტომ ამ ახალგაზრდამ დაიწყო რწმენის ცხოვრება. ადამიანის თავი დანიშნულება არის ის, რომ ამ წუთისოფელში აღასრულოს ნება ღვთისა და ღმერთთან ერთად მარადიულად ხარობდეს. აქაც რამდენადაც შესაძლებელია ამ ცოდვიან წუთისოფელში